წელს ის მთელი პერსონალი და განსაკუთრებით პედიატრიული სამსახური გილოცავთ გაზაფხულის შესანიშნავ დღესასწაულს ბაღის აღმზრდელებს, აღსაზრდელებსა და მათ დედებს. მანდილოსნებო, გილოცავთ 8 მარტს მრავალს და ეს საბავშვო ბაღ ლილეოს მშობლებს გილოცავთ 8 მარტს. საბავშვო ბაღ ლილეოს მშობლებს გილოცავთ 8 მარტს. დაესწარით მრავალ ჯანმრთელად და ბედნიერად. საბავშვო ბაღის ლილეოს მშობლებს და თანამშრომლებს გილოცავთ ყველას 8 მარტს. დაესწარით მრავალს. მანდილოსნებო, გილოცავთ 8 მარტს. გილოცავთ ჩვენს დღეს. მანდილოსნებო, გილოცავთ 8 მარტს. ულოცავ სრულიად საქართველოს ყველა დედას, ყველა ქალბატონს გაზაფხულის შემობრძანებას, დედის დღესა და ქალთა საერთაშორისო დღეს 8 მარტს. ლილეოს მშობლებს გილოცავთ 8 მარტს. სულითა და გულით გილოცავთ საერთაშორისო დღეს 8 მარტს, ქალთა დღეს. ყოფილიყოთ ბედნიერები თქვენ როგორც თქვენ ოჯახებში, როგორც პირად საქმეებში, როგორც ისევე სამსახურში ყველგან წარმატებულები ყოფილიყოთ. საბავშვო ბაღ ლილეოს მშობლებს გილოცავთ დედის დღეს, ქალთა დღეს და გაზაფხულის შემობრძანებას ასევე. მოგესალმებით საბავშვო ბაღი ლილეოს მშობლებს. მინდა განსაკუთრებით მოგილოცოთ გაზაფხულის შემობრძანება, დედის დღე, 8 მარტი, ქალთა საერთაშორისო დღე. მინდა გისურვოთ ბედნიერი დედობა და საერთოდ ბედნიერი ცხოვრება. ძალიან კარგი ბაღია, ძალიან მიყვარს ეს ბაღი და მის მშობლებს განსაკუთრებულად მინდა მიულოცო 8 მარტი. საბავშვო ბაღ ლილეოს მშობლებს ვულოცავ გაზაფხულის შემობრძანებას და ქალთა დღეს. მთელი თქვენი ცხოვრება გაზაფხულით სავსე იყოს. ამინ. საბავშვო ბაღ ლილეოს მშობლებს ვულოცავ გაზაფხულის შემობრძანებას და ქალთა დღეს. საბავშვო ბაღ ლილეოს მშობლებს ვულოცავ გაზაფხულის შემობრძანებას და ქალთა დღეს. ბაღ ლილეოს მშობლებს ვულოცავ გაზაფხულის შემობრძანებას და ქალთა დღეს. მუდამ ბედნიერები ყოფილიყავით. ლილეოს ბაღის მოსწავლეების მშობლებს ვულოცავთ 8 მარტს. დაესწარით ყველაფერს საუკეთესოს და ასეთი ლამაზები და კარგები იყავით ყოველთვის. გაიხარეთ. საბავშვო ბაღ ლილეოს აღსაზრდელების მშობლებო, ქალბატონებო, გილოცავთ დედის დღეს, გილოცავთ ქალთა საერთაშორისო დღეს, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, თქვენი ყველა კეთილმისურვების კარგად ყოფნას და შეგეწიოთ ჩემი სიმღერის მადლი. არ წახვიდე, არ დამტოვო, შენი სულ თქვა ჩემთვის ყველაფერია. ახლოვდება გაზაფხული, ბარდობა და ენძელობა, აბა როგორ არ უსურო ჩემს სამშობლოს დღეგრძელობა. საბავშვო ბაღ ლილეოს, მის აღსაზრდელებს, მშობლებს, პედაგოგებს, ყველას გილოცავთ გაზაფხულის შემობრძანებას და გაზაფხულივით ლამაზები, ლაღები, ფერადები იყავით მთელი ცხოვრება. საბავშვო ბაღ ლილეოს მშობლებს მინდა მიულოცო გაზაფხულის შემობრძანება. უსურვო ყველაფერი საუკეთესო, მიულოცო დედების დღე, მიულოცო 8 მარტი და მთლიანად მარტის თვე. საბავშვო ბაღ ლილეოს მშობლებს გილოცავთ გაზაფხულის შემობრძანებას, დედის დღეს და 8 მარტს. მინდა რომ იყოთ გაზაფხულივით გაფურჩქნულები, ბედნიერები და ლაღები. მიყვარხართ თქვენი მაკა. საბავშვო ბაღი ლილეოს მშობლებს ვულოცავ გაზაფხულის შემობრძანებას და ქალთა დღეს. საბავშვო ბაღ ლილეოს ვულოცავ 8 მარტს, განსაკუთრებით ქალბატონებს და მინდა მიულოცო ასევე მშობლებს, ბავშვების მშობლებს, ვინც ქალბატონები არიან და უსურვო წარმატებები და წინსვლა. ღმერთი გფარავდეთ, მიყვარხართ კოცნით თქვენი ზურა ხაჩიძე. გილოცავთ 8 მარტს. ბაღ ლილეოს მშობლებს ვულოცავ გაზაფხულის შემობრძანებას და ქალთა დღეს. გილოცავთ კიდევ. საბავშვო ბაღ ლილეოს პედაგოგებს და მშობლებს ვულოცავ გაზაფხულის შემობრძანებას და ქალთა დღეს. გილოცავთ მრავალს დაესწარით. საბავშვო ბაღ ლილეოს პედაგოგებს და აღსაზრდელთა მშობლებს გილოცავთ გაზაფხულის შემოსვლას, დედის დღეს და ქალთა საერთაშორისო დღეს. საბავშვო ბაღი ლილეოს პედაგოგებს, ბავშვებს და რა თქმა უნდა მათ მშობლებს გილოცავთ გაზაფხულის დადგომას, 3 მარტს გილოცავთ წინასწარ და რა თქმა უნდა ქალთა საერთაშორისო დღეს. გახსოვთ ჩემო საღავარელო, ერთად გვრებთ ითიაიებს, მოდი თორე მე სარასული, სიღავარულს არ გვაპატიებს, ბაღში არ დაგიკრიფე, ცხრა თვალა და კოპაწია, დედის დღე და რვა მარტი, ერთად არ მომილოცნია. საბავშვო ბაღ ლილეოს თანამშრომლებს და მშობლებს ვულოცავ 8 მარტს და დედის დღეს. გაიხარეთ ჩემო ძვირფასებო, სიყვარული ყოფილიყოს თქვენი ცხოვრების მეგზური. გკოცნით და გეხვევით თქვენი გიორგი. 8 მარტს ვულოცავ ბაღი ლილეოს კოლექტივს და ასევე მშობლებს. მოგესალმებით, ამ ვიდეოთი მინდა ჩემს მეუღლეს ლიგა ხუთიძეს მიულოცო 8 მარტი. უზომოდ მიყვარხარ და მენატრები დადო. ასევე მინდა მიულოცო ბაღი ლილეოს ყველა მშობელს, გისურვებთ ბედნიერებას და სიხარულს. თამთა, გილოცავ 8 მარტს. მრავლად დაისწარით, სურვებ ყოველივეს საუკეთესოს ჩემთან ერთად და ჩვენ შვილებთან ერთად. ასევე ყველა ქალბატონს მინდა მივულოცო 8 მარტი, გილოცავთ მრავლად დაისწარით. თეო, გილოცავ 8 მარტს და ასევე ყველა ქალბატონს. იზაკო და ასევე ყველა ქალბატონს გილოცავთ 8 მარტს. მრავლად დაესწარით და ბედნიერი, გახარებულები და წარმატებულები იყავით. მარი გილოცავ 8 მარტს და ყველა ქალბატონს მრავლად დაესწარით. ანა გილოცავ 8 მარტს. ქალბატონებო თქვენც მრავლად დაესწარით. თამო გილოცავ 8 მარტს, დაესწარი მრავლს. ასევე ყველა ქალბატონს გილოცავ დღევანდელ დღეს ჩემო კარგებო. ნათი გილოცავ 8 მარტს, ასევე ქალბატონებო ყველას გილოცავთ 8 მარტს. დაესწარით მრავლს. საბავშვო ბაღ ლილეოს მშობლებს და მასწავლებლებს ვულოცავ 8 მარტს. თქვენი საყვარელი მიკი. დე გილოცავ 8 მარტს. ქალბატონებო გილოცავთ 8 მარტს. დე გილოცავ დაბადების დღეს, ძალიან მიყვარხარ.